მოგესალმებით. წინა ვიდეოში, რომელიც დავდე, გითხარით გათამაშების შესახებ და თუ ეხა თუ არ იცი უკვე ამ გათამაშების გამაფრენინებ, იმიტომ რომ ანუ გათამაშებას ვაკეთებ და თქვენ კიდე არ ერთვებით და უკვე იცით ჩემი სახელი, დამამატეთ და დავიწყოთ. მოკლედ მეგობრებო, ეხა რახან იდეები გადასაღებად არ მქონდა და არც ეხა მაქონდა. აი მისეზოთ ავდექი და მოვიფიქრე ასეთი რამე. მოდი გადავიღებ საჭმელები, რომელიც მე მძონს და სხვებს უყვარს. ამ პირიქით მე მიყვარს და სხვებს არ უყვართ. იქნება ნებისმიერი ხილი ან საჭმელი. მოდი დავიწყოთ. პირველი იქნება ხილი. ხილი, რომელზეც აი ვერ გადამაყვარებ, ნუ თუ ისეთ რაღაცები არ შემხვდავი ტიკტოკებზე, რომ აი ეს მატლები ცხოვრობენ, მერე მატლები რო გამოდიან, მერე იქ სიკვდილს ტოვებენ, ანუ რაღაცა მაგეთები თუ არ თქვით, ანუ მე აი ისიც ხილი არ გადამიყვარდება. 3 2 1 ლიმონი. ანუ აი მარილში და ანუ ლიმონის წვენი და მარილი. აა ძალიან მინდა მეგობრებო, იცით როგორ მიყვარს. და მე და ბარბარეს ძალიან გვიყვარს. ბარბარეს რეცეპტი ძალიან გემრიელია, ჩემიც კი ძალიან გემრიელი. და მოკლედ პირველი იყო ხილი, ეხლა არის საჭმელი. საჭმელი, რომელიც მე მძონს, მაგრამ სხვებს უყვართ, ანუ ეხლა ჩემი აზრით ძალიან ბევრი ბავშვია, ვისაც ის არ უყვარს, მაგრამ ძალიან ბევრია, ვისაც უყვარს. 3 არანაკლებ 2 არანაკლებ 1. ეს არის ზეთის ხილი, ანუ ვინ გიждდება გთხოვთ ამაზე? ძალიან რაღაცნაირი საჭმელია და აი უბრალოდ რანაირი არის. ეს ზეთის ხილები, ანუ აი ძალიან ბევრჯერ დამებია, მეთქი შევჭამ, ანუ შევჭამ, მაგრამ ვერ შევჭამ, იმიტომ რომ გული მერევა. ახლა კი ისევ ხილი, რომელიც მე მეზიზღება, მაგრამ სხვებს უყვარს ბანანი, ანუ რა ბანანი, ჯერ სახელი რა არის, ანუ კაი სახელი კაი აქვს ბანანი. ბანანა, გო ბანანა, მაგრამ ანუ თვითონ გემოზე, ანუ თან მიყვარს თან არა და ანუ უმეტესად არ მომწონს და თუ შევჭამ ეგეც ძალით და დედაჩემის ხათრით ან ჩემი დის ხათრით. ანუ თორე, ანუ ვერ ვჭამ ბანანს. აი რა ბანანი? ანუ რა ყვითელი ბანანი გამაგები მეთქი ხვეწებით რა ბანანი. კარგი, შემდეგი საჭმელი, რომელიც მე მიყვარს, მაგრამ სხვებს არ უყვართ, ეს არის წვნიანი, ნებისმიერი წვნიანი, ანუ არც აი ბორშის გარდა, ანუ წყალი ბრინჯი ჩაყარო და წინ დამიდო შევჭამ, იმიტომ რომ წვნიანია. ისეთი გემრიელი წვნიანები, ანუ ყველა წვნიანი მიყვარს, ძალიან მიყვარს ყველა წვნიანი, განსაკუთრებით მარწვენი სუპი და ბულიონი. ნამუ ნამ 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 ნამ. ხო, ბევრს ანუ ვაფშე ბავშვებს სუპები რატო არ უყვარს გამაგებინეთ, ანუ კიდე კაი მიყვარს სუპები. ახლა შემდეგი ხილი, რომელიც მე მიყვარს და სხვებს ეზიზღება, თუ მე არ მიყვარს და სხვებს უყვართ. კარგი, მოდი ესე ვთქვათ. მე მიყვარს და სხვებს არ უყვართ. ანუ ეხა ვიცი რომ ბევრი გამოხტებით კომენტარებში იქ რანაირად გიყვარსო, მაგრამ ანუ მეტად გამოხტებით რანაირად მოგწონს ვაფშე ხილიო, მაგრამ ხალხნო, ანუ ეს ხილი ჩემთვის არის საყვარელი. ანუ მოკლედ ეს ხილი გინდა არ გინდა დრაკონის ხილი, ანუ ჯერ სახელი რა არის? დრაკონი, ანუ მე ხო დრაკონები მიყვარს და ეგ ხილი იმიტომ რომ მიყვარს რომ ქვია დრაკონი და ძალიან გემრიელია. მოკლედ შემდეგი რომელი ხალხს რომელი ხილი, ანუ აბა რომელი საჭმელი უყვართ სხვებს და მე მეზიზღება, ანუ არ გამომიხდით კომენტარებში გთხოვთ და ხაჭაპური, ანუ კაი ხუმრობთ თქმა უნდა, ხაჭაპური ვის არ უყვარს. კარგი, 3 2 1 ლობიო. ვაიმე მოკვდები, რა ლობიო, ხალხო, რა ლობიო? ანუ. ლო ბიო რა ბიო ლო ერთი. რა ლო ბიო. ჯერ ხო შეჭა ანუ გიმორა არის და მერე ძალიან წუს ანუ აი კიდევ ჩემი საყვარელი საჭმელია ლობიო. კარგი, შემდეგი ხილი რომელიც სხვებს უყვართ და მე მძულის. ეს არის ნესვი. ანუ კარგით, ნუ თურქეთში როგორი ნესვიც იყიდება, ეგ ვაფშე ხო აი გულისამრევია და მე საქართველოში ნესვი რო იყიდება, ეგ შეიჭმევა. კარგით, გმირია და გევნიანი, მაგრამ ანუ აქ რო ნესვი იყიდება, ისეთი გულისამრევია, ანუ აი უბრალოდ შეიძლება გიგონას რომ ჭამ ჭიანჭველას ისეთი ცუდი არის, ანუ კარგი, შემდეგი საჭმელი რომელიც სხვებს უყვართ და მე გულს არ ვამდე მეზიზღება. როგორ აგიხსნათ ეხლა მე რა მეზიზღება? ფხალი, ანუ ხალხნო ფხალი. ვის ან ეხლა უჯროლი არავინ არ მიყურებს ისეთი, ვისაც ფხალი უყვარს. ანთაც მიყურებთ ხო? მიყურებთ ხო? აი ფხალი რანაირად გიყვარს გეხვეწები, ანუ რანაირი გემო აქვს ფხალს? გთხოვ მითხარი რანაირი ანუ რა როგორ შეიყვარე ფხალი მითხარი, მაი ეგ მაინც მითხარი. კაი, შემდეგი რომელი ხილიც მიყვარს მე და სხვებს გულის არევამდე ზუდ არ ვიცი რამდენად არ უყვართ სხვებს, მაგრამ ჩემი აზრით არ უყვართ. ეს პასუხი არის. კაი, გითხრათ რას ფიქრობთ აბა? ავოკადო. ხალხო, არ მიყვარს ავოკადო. მაგას რომ მოაყაროთ. პასუხი არის ფავორიტი. კაი, შემდეგი, რომელი საჭმელიც მიყვარს მე და ეზიზღება სხვებს ან პირიქით. მოკლედ, რომელი საჭმელიც მიყვარს მე, უკვე გითხარით მაკარონი, სამი თვე მაკარონი. სამი თვე ვჭამდი მარტო მაკარონს და მერე მე ვიმატე წონაში, ეხლა ვეღარ ვიკლებ აქ სამი თვის ჭამს. მაკარონი, მაკარონი, მაკარონი. კარგი, ეს არ ვიცი, ბევრს ეზიზღებათ თუ არა, მაგრამ აი ჩემი პაპა რო არის, ეგ ვიცი. და დღეისთვის ბოლო ხილი, რომელიც სხვებს სხვებს უყვართ და მე დიდად არ, ანუ მიყვარს, მაგრამ აი ვაიმე როგორ მიყვარს, ვაიმე ახლა ჩავკპიჩავდი და არა. დღეს ბოლოს წინ არის ეს. არის მარწყვი, ხალხო, ნუ მარწყვი კი გემრიელია, მაგრამ ანუ არ მიყვარს, მაგრამ შეიჭმევა, ანუ ჭამ, მაგრამ არ მიყვარს, მიხვდით? ახლა შემდეგი და ბოლო უკვე აი ეს არის რომელი ხილიც მიყვარს მე და სხვებს ვერ აუტანიად, ან პირიქით აუტანიად. ეს არის ოჰ, აუ, რა თქვენ გატოხდი მე? დამავიწყდა ლაპარაკში ეგ რომელი ხილი იყო. ამიტომაც დაგემშვიდობებით, მოდით. თქვენ გამოიწერეთ და. Bye.